დაბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის სტუმართან ერთად. მერიასთან არსებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების საკითხებზე მომუშავე მრჩეველთა საბჭოს წევრი ქალბატონი თია ჩანადირი გვეწია სტუდიაში. მოგესალმებით თია. მადლობას მოგახსენებ მოგზანებისთვის ჩვენთან. ჩვენ უნდა ვისაუბროთ დაუნისა და აუტიზმის სინდრომების შესახებ. მე მინდა გკითხოთ პირველ რიგში, როგორია სახელმწიფოს მიდგომა, საზოგადოების მიდგომა, რადგან ცნობიერება ბოლო პერიოდში მაღლდება ამ სინდრომების შესახებ. ჯერ კიდევ არიან საზოგადოებაში ადამიანები, რომლებიც ამ სინდრომებს დაავადებათ აღიქვავენ. და მოდით ახსნათ კიდევ ერთხელ, რასთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ჩვენთვის და თქვენთვის და საზოგადოებისთვის მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. თუმცაღა მინდა ვთქვა, რომ ქართველი ერი გამოირჩევა ძალიან მაღალი ტოლერანტულობით და ამ შემთხვევაში ამ ბავშვების მიმართაც, ანუ ის დისკრიმინაცია, რომელიც მსოფლიოში და ის იმ დისკრიმინაციასთან და საკუთარი უფლებების ჩაგროსთან ბრძოლა, რომელიც თქვათ აქვს სხვა ქვეყნებში, მე ვფიქრობ, რომ ჩვენთან გაცილებით ნაკლებია სოციუმის ზოგადად მაღალი ტოლერანტობიდან გამომდინარე. ეს დაავადებებად აღარ მოიხსენიება, რადგან ამ პრობლემებთან ერთად იბადებიან ბავშვები, ისინი იზრდებიან, თუმცა მათ აქვთ სრულფასოვანი ცხოვრების როგორც უფლება, ასევე საშუალება. მაგრამ რამდენად აკმაყოფილებს თქვათ აი ამ უფლებებს სახელმწიფო დღეს? რამდენად ხდება ხელშეწყობა იმისა, რომ ისინი იყვნენ სრულუფლებიანი წევრები საზოგადოებისა და რეალურად არიან? უბრალოდ ჩვენ რამდენად ვუწყობთ მათ ხელს ამაში? მოდით გავყოთ ორად, საზოგადოება და სახელმწიფო. სახელმწიფოს რაც შეეხება, ბოლო წლების მანძილზე, მას შემდეგ განსაკუთრებით რაც მოხდა გაეროს კონვენციის რატიფიცირება, სახელმწიფომ დაიწყო საქართველოში მათი უფლებების დაცვა. ძირითადად არის რამდენიმე მუხლი, რომელიც მათ უფლებებს ეროვნულ, ნაციონალურ დონეზე მოითხოვს, თუმცა ეს მექანიზმები ჯერ შემუშავების პროცესშია. ერთადერთი რაც გვინდა ვთქვა, ის რასაც სახელმწიფო აკეთებს, მაგრამ მარტო საქართველოზე არ არის ეს საუბარი, საერთოდ ჯერჯერობით არ არის საკმარისი და მით უფრო არ არის საკმარისი საქართველოში, თუმცა გვაქვს იმედი, რომ თანდათანობით ამ პროგრამების განხორციელების, როგორც ბიუჯეტი გაიზრდება, ასევე მოცვა გაიზრდება. ჩვენ ყველაზე მეტად რაც არ გვაკმაყოფილებს, მე როგორც მშობელი ვიტყვი, ეს არის ის, რომ ამაში, ამ პროგრამებში უნდა გაერთიანოს ყველა ბავშვი, ანუ სახელმწიფომ ყველა ასეთ ბავშვზე უნდა იზრუნოს. დღეს სამწუხაროდ მხოლოდ რაღაცა ძალიან მცირე ნაწილის. ჩვენ აი რატომ ხდება თქვათ აი ესე დაყოფა თქვათ არა ყველაზე, აი ალბათ ფინანსები. ეს არის ფინანსური პრობლემებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის რაც ბიუჯეტს ალბათ დღეს შეუძლია გაიღოს ან ნება აქვს გაიღოს, ეს არ ყოფნის ყველა ბავშვს. და არსებობს სტატისტიკა, თქვათ აი რამდენი ასეთი ბავშვია თქვათ დღის მონაცემებით საქართველოში? სამწუხაროდ არც ასეთი სტატისტიკა არ არსებობს. სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, მათ შორის ჩვენი ორგანიზაციაც, იკვლევს, მას უკავშირდებიან და ჩვენ ხედავთ, რომ გაცილებით მეტია, ვიდრე თუნდაც არის სტატუსის მქონე. დღეს არის შეზღუდული შესაძლებლობის 9000 ბავშვი. მინდა ვთქვა, რომ შესაძლებელია მხოლოდ დაუნის სინდრომით და აუტიზმით იყოს 9000 ბავშვი დღეს საქართველოში. 9000-ამდე ბავშვი. მონაცემებით სხვა მაჩვენებელია. ძალიან სამწუხაროა და ძალიან უცნაურიც, მე ვფიქრობ, რადგანაც დღეს სახელმწიფოს მიდგომა შეცვლილია, უამრავი არასამთავრობო ორგანიზაცია მუშაობს ამას, რომ თავი დავანებოთ ამ თემებზე და ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდ შრომასაც წევენ და უცნაურად მეჩვენება, როდესაც არც სტატისტიკა არსებობს, ასეთი მონაცემები არ გვაქვს. რაშია პრობლემა ვთქვათ? ეს სახელმწიფოს ფუნქციაა. ჩვენ ველოდებოდით, რომ ამ აღწერის პირობებში ამას ჭირდება გარკვეული აღწერის ტიპის ჩატარება. ანუ ჩატარდა აღწერა ხოლმე? დიახ, ველოდებით ამ აღწერის შედეგებსაც შესაძლოა იქ იყო, ოღონდ არისო მთლად სრულფასოვნად გამოვლენილი, ანუ ჩვენ შეიძლება დიაგნოზების მიხედვით, მაგრამ იმას მაინც გამოავლენს, რომ 9000 ბავშვამდე ბავშვზე გაცილებით მეტი შეზღუდული შესაძლებლობის. სამწუხაროდ რეალობაა ეს, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ არ ვიცი ეხლა რა მდგომარეობაა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ადრე თვითონ მშობლები მალავდნენ იმას, რომ
შეიძლება ყოფილიყვნენ ასეთი შვილების მშობლები და არაჩენდნენ საზოგადოებაში, არა თუ საზოგადოებაში, ნათესავებშიც კი, ხო, ხომ ეთახმებით. აი დღეს რა მდგომარეობა ვთქვათ, აი ამ კუთხით, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ საზოგადოების დამოკიდებულება უნდა ამაღლდეს ასეთი ადამიანების მიმართ. როცა მაშინა ეს კომპლექსური დამოკიდებულება გვაქვს თვითონ ოჯახში და იმ უახლოეს წრეში. შეიძლება ეს დამოკიდებულება. ვთქვით, გიხდით, დავამატო მინდა მეტიც, არა თუ უკვე არსებულ ბავშვს არაჩენდნენ საზოგადოებაში, მეტიც მე ძალიან ბევრი შემთხვევა ვიცი, როდესაც ორსულობის დროს გაუგიათ, იმიტომ რომ ხდება, ხო, გარკვეული პერიოდის შემდეგ დადგენა და გაუგიათ, თქვათ, დაუნის სინდრომის მქონე ნაყოფი, მოუკლოთ სიცოცხლე. შეუწყვეტიათ სიცოცხლე, ანუ ეს კიდევ უფრო უარესი რამ, რაც შეიძლება დედამ გააკეთოს, ამაზე მეტი არ ვიცი. ეს არის გარკვეული საბჭოთა დროინდელი, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობა, იმიტომ რომ საბჭოთა დროს სოციუმს არ ყავდა ეგრეთ წოდებული ინვალიდები, მათი იზოლაცია ხდებოდა და აქედან გამომდინარე თვითონ საზოგადოებრივი აზრი იმის ბირთვის ირგული ვიყო ჩამოყალიბებული, მაგრამ დღეს მინდა ვთქვა, რომ უამრავი მშობელი ცდილობს ეს ბავშვი გამოიყვანოს გარეთ. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვისაც ვესაუბრებთ, ყველა მშობელს უნდა, რომ მისი შვილი ინტეგრირდეს საზოგადოებასთან, მისი შვილი ასე თუ ისე სრულფასოვანი ცხოვრებით, როგორც მას ხელეწიფება ცხოვრობდეს. ეს არ არის დედის, თქვათ, ისეთი დამოკიდებულება, მას არ უნდა. უბრალოდ ხანდახანდა ხშირად დედას არ შეუძლია. მაგალითად, როდესაც ის გამოიყვანს ქუჩაში და მას არ ყავს პირადი ავტომობილი, ძალიან ძნელია მუნიციპალური ტრანსპორტით მოძრაობა. ძალიან ძნელია იმ ბარიერების გადალახვა, მაგალითად, უნდა გასართო პარკში წაიყვანოს და იქ ყველაფერი არის ფასიანი და ის სოციალურად დაუცველია. იცით, ასეთი დედები ხან ხშირად ორმაგი დისკრიმინაციის ქვეშ არიან. ისინი ორმაგი ან სამმაგი შესაძლოა. ისინი უმუშევრებიც არიან, ისინი სოციალურად დაუცველებიც არიან და ძალიან ხშირად მამები ასეთ ბავშვებს და ოჯახებს ტოვებენ და დედა არ ტოვებს. და აქედან გამომდინარე, მათ ძალიან უჭირთ. და სწორედ ამას ვფიქრობთ, რომ სახელმწიფომ გარკვეული შეღავათები, როგორც ტრანსპორტირების თვალსაზრისით, ასევე სხვადასხვა გასართო პარკებში, მუნიციპალურ საკუთრებებში მაინც უნდა დაუშვოს, რომ მათ გაუადვილდეთ ცხოვრება. ანუ ის კი არ არის, რომ მათ არ უნდათ გამოიყვანოთ. თუმცა არის გარკვეული სტერეოტიპები და სტიგმა, როცა სხვენიათ. ამაზე მშობელთან არის სამუშაო და არის პრაქტიკა და მაგალითები, რომ ძალიან ბევრი მშობელი გამოვიდა ამ სტიგმიდან და უკვე გამოიყვანა თავისი შვილი. აი რა ხდება ამ კუთხით, თქვათ, სოფლებში? Ну, როგორ ქვეყანაში ვცხოვრობთ, ხო? ძალიან განსხვავდება სამწუხაროდ, ხო, ქალაქთან შედარებით ცხოვრების დონე. აი ალბათ მე მგონია, რომ უფრო მეტად დაჩაგრულები შეიძლება იყვნენ ეს ბავშვები, ვინც ცხოვრობენ სოფელში. აი თუ გაქვთ ეს კონტაქტები, ვთქვათ, და იცით რა მდგომარეობაა აი ამ კუთხით და რას აკეთებთ ამის გაუმჯობესებისათვის? დიახ, იცით რა არის ქალაქში, ჩვენ ხო ვთქვით, როცა ერთი დედა გამოიყვანს შვილს, ეს მაგალითია 10 დედისთვის. შემდეგ ეს 10 დედა რომ მიემატება, მას მიემატება კიდევ ორი, ანუ ეს იქნება სოციალური მაგალითები. დიდია სოციუმი, დიდია მოსახლეობა სოფელში, როდესაც უფრო მცირეა სოციუმი და მათი კონტაქტი ნაკლებია ლებია, ვთქვათ, ქალაქთან, მით უფრო ჩაკეტილები არიან. იქ არც მაგალითებია იმისა, თუ როგორ უნდა გამოიყვანონ. თუმცა არსებობენ, ჩვენ ყავს თიანეთში, ყავს მაგალითად ქალბატონი მარი და ნინო, რომელიც საოცარი დედაა. მას არამარტო თიანეთში, არამედ თბილისში თუ რამე აქცია გაგვიმართავს, კონცერტი პრეზიდენტთან, ყველაფერში მოდის თავის ნინიკოსთან ერთად და არის მაგალითები. მაგრამ პრობლემა რეგიონალურ დონეზე გაცილებით მეტია, ვიდრე ქალაქში. მართალი ხართ და ამაზე როგორ უნდა ვიმუშაოთ? ეხლა ძალიან ბევრი დონორი ორგანიზაცია, როგორც გრანტებს აცხადებს, სწორედ ამას ითვალისწინებს, რომ რეგიონალურ ორგანიზაციებს უნდა საინფორმაციო კამპანია არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ინფორმაცია მიეწოდოს საზოგადოებას, რასთან გვაქვს საქმე. თია, მე მინდა ერთი რამ გკითხოთ. საჭიროებს თუ არა, ვთქვათ, დაუნის სინდრომის მქონე ბავშვი თუ აუტიზმის სინდრომის მქონე მოზარდი გარკვეულ თერაპიას, რეაბილიტაციას და თუ არსებობს სპეციალური ან სკოლები ან რაღაც სარეაბილიტაციო ცენტრები? მართალი ხართ, საჭიროებს
Kiara, as I saw, very adre, Rachel, Badre, Ulchareva, such errors. Prognosi, Rogori, Gonebrivican, Vitareba, Kansakutre, Drogori, Kneba, Bauschis, Damoki de Bulia, Storytime, Adre, Ulcharevas. Mintagit Hatrom, Oriatas, Sam, Otklepsi, Araperi, Artebo, the Sakatoloshi. Dres, Arisul Ramdenimet Centris, Adaskteba, Tuntara, Garda, Adre, Ulcharevis, Amishnolone, Multidisciplinary Charevas. Esaris Dach. Ხლობით 10-მდე სპეციალისტი, რომელიც ერთდროული მომსახურება, ერთდროული რეაბილიტაცია, თერაპია არის საჭირო იმისთვის, რომ ბავშვს ქონდეს გონებრივი განვითარება. ეს თანხებთან არის ალბათ დაკავშირებული. თანხებთანაც და სპეციალისტების არ ყოლასთანაც. Იმიტომ რომ აი მაგალითისთვის აუცილებლად მინდა გავაჟღერო, იმიტომ რომ დედებმა გაიგონა მის შესახებ, მერიამ ამოქმედა აუტიზმის პროგრამა და მინდა რომ რაც შეიძლება მეტმა დედამ მიმართოს მერიას. ხშირად ხდება რომ ამ პროგრამებში არა მარტო ის არის რომ თქვა ბიუჯეტი არ არის მარისი მოსახლეობაც ვერგებულობს ამ პროგრამების შესახებ შეიძლება მეტმა დედამ მიმართოს და აი ამ პროგრამების საშუალებით შეიძლება მაგრამ ახაც ნახეთ შეზღუდულია მხოლოდ ABA თერაპია გამოყენებითი ქცევითი თერაპია მეტყველების თერაპია და სწორედ რომ დადგა მერიაში საკითხი ამ პროგრამის შესახებ აღმოჩნდა რომ აი ABA თერაპევტების ნაკლებობა გვაქვს საქართველოში მხოლოდ ორი ინსტიტუცია სადაც ამისი მიწოდება შეიძლება და 10-მდე ასეთი რეაბილიტაციის სერვისი ჭირდება. Და ერთს დავამატებ, რაც შეიძლება ხება სპეც სკოლებს ან სპეც დღევანდელი მიდგომა არ ამბობს რომ არ უნდა კონდეს რაღაცა ინსტიტუციები და ისინი არ უნდა გამოვკეტოთ. თუმცა მათ მხოლოდ ის რომ შევიყვანოთ სოციუმში და უნარები არ კონდეთ, ისინი იმ სოციუმში ვერ გაძლებენ. ანუ სჭირდებათ რეაბილიტაციის უფრო სრულფასოვანი, უფრო ღრმა და მასშტაბური პროგრამები. ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ამოიწურა ჩვენი დრო, ვეღარ გავაგზავნებ საუბარს. აი მოკლედ რომ ვთქვათ, რატომ არიან ეს ადამიანები განსაკუთრებულები და მართლაც აი ესეთი საყვარლები. აი არსებობს სამწუხაროდ ის სტერეოტიპი, რომ ისინი ჩვენგან განსხვავდებიან. ამ დროს აი მე მსმენია 5-6 შვილის მშობელი ამბობს, რომ აი 5-ვე შვილისგან არის განსაკუთრებული. სხვანაირად გამოხატავს მადლიერება, სითბოს, სიყვარულს და აი თქვენ რას ეტყოდით აი მაყურებელს და იმ მშობლებს თქვათ ვისაც გონია რომ განსაკუთრებული შვილი ყავს ამ დროს არ არის განსაკუთრებული მისი შვილი თუ არ ჩავთვით რომ განსაკუთრებული სითბო აქვს და სიყვარული ეს ნამდვილად ადამიანები პოზიტივებიანია როგორც აი რას ეტყოდით პირველ რიგში ვიტყოდი იმას რომ ამ ბავშვებს აქვთ ჩვენგან განსხვავებით მოდი მაინც თქვათ განსხვავებით ამ ბავშვებს ჩვენგან განსხვავებით შეუძლია ძალიან უანგაროს სიყვარული და ისინი დატვირთული არის ისინი არ არიან დატვირთული ესეთი რაღაცებით როგორც არის ტყუილი რაღაც სოციალური პოზის დაკავება და ასე შემდეგ ისინი მთელ თავის შინაგან სამყაროს გასცემენ და ბუნებრივები არიან ბუნებრივები არიან ამიტომ არიან ხოლმე რაღაც განსაკუთრებული ამიტომ ვამბობთ თუმცა მათ აქვთ დამოუკიდებელი ცხოვრების უფლება და საშუალება. მათ შეუძლიათ ისწავლონ თუ სწორად მოგიქცევით და ჩვენ სოციუმში შეუწყობთ ხელს დედებს განსაკუთრებით. საქართველოში ვითარდება ასეთი სერვისები სამწუხაროდ. საქართველოში სოციალური სისტემა არ არის ისეთი აქტიური, რომ ის თვითონ მივიდეს მშობელთან და ბავშვთან. ამიტომ დღეს დედას აქვს და მშობელს აქვს ფუნქცია, რომ მან უნდა მოძებნოს. მის რეგიონში, მის რაიონში ვითარდება არის ცენტრები, დღის ცენტრები, სპეციალისტები, თბილისი უნდა ეძებოს არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც დააკვალიემს და არ დავტოვოთ ეს ბავშვი ღვთისანაბარას, ბედისანაბარას და ვიბრძოლოთ ამ ბავშვისთვის. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ თია თქვენს საქმიანობაში, ნამდვილად რაღაც კეთილ საქმეს ეწევით და გისურვებთ ძალიან დიდ წარმატებას. მე კი შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს მერიასთან არსებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების საკითხებზე მომუშავე მშველთა საბჭოს წევრი თია ჩანადირი გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში.